მოგესალმებით, ჩემოწერთ ფასო ორქიდეომანებო. ეს არის ორქიდეომანია YouTube-ზე ორქიდეების და არა მხოლოდ ორქიდეების მოყვარულების არხი. თემა, რომელსაც ეხლა ოდნავ მოკლე ვიდეოში შევეხები, უკვე გაჟღერებული იყო ამ არხზე. ეს არის როგორ შეგვიძლია დავტოვოთ ჩვენი მცენარეები მაშინ, როდესაც ჩვენ ვაპირებთ ქალაქიდან გასვლას არც თუ ისე მცირე ხნით. მიუხედავად იმისა, რომ ბევრი დაწერილა ამ თემასთან დაკავშირებით, ბევრი თქმულა და მეც მაქვს რაღაც პატარა ვიდეო არხზე, მაინც არ კარგავს აქტუალურობას ესა კითხი. თუ ვინმეს გაინტერესებთ რა ითქვა მანამდე, შეგიძლიათ ნახოთ სახელის ნიშანი ვიდეოს ზედამარჯვენა კუთხეში. ასევე არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა, რადგან ვცდილობთ, რომ საინტერესო თემები გავაჟღეროთ ხოლმე. ქვედა მარჯვენა კუთხეში დააკვირდით რაფერია სიტყვა subscribe, თუ წითელია, ესე იგი ჯერ არ მეგობრობთ და მხოლოდ ერთხელ საკვარისია დაჭერა. და ასე მეგობრებო, როგორ ვიქცევით? ვიქცევით სხვადასხვანაირად და მე მინდა ერთი ჩემი კონკრეტული შემთხვევა ეხლა გაგიზიაროთ და ეს შემთხვევა გამოგადგებათ როგორც საფხურში, ასევე ზამთარში. მაშ ასე, ჩემო მეგობრებო, ვიწყებთ, ტოვებთ ჩვენს საყვარელ მცენარეებს მარტო. შევეცდები პუნქტობრივად გავიარო ეს თემა, რომ მარტივი იყოს აღსაქმელად ესა კითხი, რომელსაც დღეს ჩვენ გვინდა ვისაუბროთ. და ისე ვიმეორებ, ეს არ არის უცხო, ჩვენ ამას ყოველთვის ვაწყდებით ზამთარშიც, ზაფხულშიც, მაშინ როდესაც გვიწევს მცენარეების დატოვება. და ასევე მეგობრებო, გიწევთ ჩვენს საიტზე ყვავილებიჯი, სადაც ასევე ამ თემასთან დაკავშირებით წააწყდებით მასალას. მაშ ასე, ჩემო მეგობრებო, როგორ ვიქცევით, როდესაც ჩვენს მცენარეებს ვტოვებთ მარტო? პირველი, რასაც აუცილებლად ვაკეთებთ, ეს არის ჩვენ უნდა მოვრწყათ ჩვენი მცენარეები ჯეროვნად და ამას თქვენი ნებართვით კადრს მიღმა გავაკეთებ. და თუ მოვრწყვის ხანგრძლივი პროცესი დაასრულეთ, შემდეგი ეტაპი არის, რომ მოუძებნოთ ოთახში მეტნაკლებად თანაბრად განათებული ადგილი და ყველა ჩვენი უკვე მორწყული ნაბანავები მცენარე განვათავსოთ ერთად. ალბათ აქვს აზრი, თქვა თუ რა საჭიროა ყველა მცენარის ერთად თავმოყრათ ან განათებულ ადგილზე, მაგრამ მეგობრებო, ჯერ მე ამ პროცედურას დავასრულებ და შემდეგ განმარტავ, რატომ არის საჭირო რომ მცენარეებმა ერთად მოიყარონ თავი. მეგობრებო, ეს ჩემი საქმიანობა საკმაოდ სასაცილო სპორტულ ღონისძიებას გავდა. განსაკუთრებით ზრუნავდი იმ მცენარეებზე, რომლებიც აივანზე მქონდა გათავსებული, იმიტომ რომ ამინდის პროგნოზი საკმაოდ მკაცრია, გველოდება მზიანი ამინდები, მზიანი დღეები ნალექის გარეშე და ზუსტად მათზე უფრო მეტად ზრუნავდი და შემომქონდა სათავსოებში, სათავსოში ერთ კონკრეტულ ლოკაციაზე. თუ დააკვირდებით, ნახავთ, რომ ცოტა განსხვავებულად მაქვს ეს მცენარეები განლაგებული, ანუ უფრო მეტად ჩრდილის მოყვარული მცენარეები უფრო ცოტა ბნელ ადგილზე და უფრო სინათლის მოყვარული მცენარეები, ისე დავალაგე, რომ მათ ხვდებათ ფანჯრიდან, თუნდაც ფარდიდან მზის სხივები. კარგი იქნებოდა, რომ მომეძებნა ესეთი ადამიანი, ვინც დამეხმარებოდა და ამ ყველაფერს მიხედავდა, მაგრამ რა კი ესე არ მოხდა, რა კი ესე გადავწყვიტე. ეს არის კიდევ ერთი მეთოდი და თქვენს ამ მეთოდს გიზიარებთ, როგორ დავტოვოთ ხანგრძლივი პერიოდი ჩვენი მცენარეები მარტო. ამ ყველაფრის შემდეგ, რაც ეს მცენარეები შემოუზიდე და განვათავსე ერთ ლოკაციაზე, იწყება ყველაზე საინტერესო პუნქტი ნომერი 3. ვზრუნავთ ტენიანობის ამაღლებასა და შენარჩუნებას. მესამე პუნქტის შესრულებისათვის დაგჭირდება ფართოპირიანი ჭურჭელი. რაც შეიძლება ფართოპირიანი ჭურჭელი უნდა იყოს, აი ეს ყველაფერი გამომადგება ამ მისიის შესრულებისათვის. ეს ჭურჭლები უნდა გავავსო წყლით და განვათავსო მცენარეების გარშემო, რომ შემდგომში აურთქლებული წყალი უზრუნველყოფს მათ
დატენიანებას, რადგან მორწყვის შესაძლებლობა უკვე ვეღარ მექნება. მას ასე მეგობრებო ვიწყებ, არც თუ ისე, სესია მოვნო და ცოტა სასაცილო საქმიანობას ვავსებ, ჭურჭელს წყლით და ვათავსებ ყვავილების ასე დავემსგავსეთ სამხედრო პოლიგონს ცენარეებით და წყლით სასაჭურჭლით. მეგობრებო, ახსნი რა საჭირო იყო ყველაფერი ეს და შეიძლება თუ არა ამის გარეშეც მცენარეების დატოვება, რა თქმა უნდა შეიძლება. როგორც თქვი, ამის შესახებ ვიდეო უკვე არსებობს, მაგრამ მე მაინც გადავწყვიტე, რომ ეს მეთოდი თვალსაჩინო გამეხადა თქვენთვის. თემა არის ის, რომ მცენარეების ერთად განლაგება მაშინ, როცა ესენი არიან მორწყული, ხელს უწყობს გარკვეული ტენიანობის შექმნას და ასეთ შემთხვევაში სათავსოში არსებული ტენიანობა უფრო მაღლა იწევს, როდესაც იწყება მორწყული წყლის აორთქლება. მცენარე მორწყე ჯეროვნად, ეს იმას ნიშნავს, რომ კაშკოებში ქვემოთ არის დაგროვებული წყალი და თავისთავად, როდესაც უკვე დაიწყებს გრუნტი გაშრობას, გაჯერდება ის ჰაერი, რომელიც ოთახშია. პლუს ამას ჭურჭელი, რომელიც გარშემო განვათავსე, ასევე ხელს შეუწყობს ჰაერში ტენიანობის შენარჩუნებას. ეს აუცილებელია იმისათვის, რომ ხანგრძლივი პერიოდის მანძილზე, მაშინ როდესაც მცენარე ვეღარ ირწყვება წყლით, ჰაერში არსებულმა ტენიანობამ, უკვე ოთახში არსებულმა ტენიანობამ შეინარჩუნოს მცენარის სიჯანსაღე. თუ ჩვენ გვაქვს დამატებითი საშუალებები, დამატენიანებლები და პლუს ამას არსებობს ესეთი წვეთანვანი მეთოდით მორწყვის აპარატურა, ძალიან კარგი, მაგრამ ჩემ შემთხვევაში ეს, ნუ, ვერ მოხერხდებოდა. ამიტომ გადავწყვიტე, რომ ესე ერთ განათებულ ადგილზე მომეთავსებინა მცენარეები, მომერწყო და გარშემო დამალაგებინა ჭურჭელი. ესე მეგობრებო, ის რომ არ დაჭკნება ამაში, დარწმუნებული ვარ, რა თქმა უნდა. ის რომ ტენი ექნება ამაშიც, რა თქმა უნდა, დარწმუნებული ვარ და ის რომ არ სინათლე მოაკლდებათ, რა კი განათებულ ადგილზე დავტოვე, ამაშიც დარწმუნებული ვარ. დანარჩენს უკვე გვიჩვენებს შემდგომი პერიოდი, როდესაც მე დავბრუნდები და ეს მცენარეები დამახვდებიან. კარგი იქნება, თუ შესაძლებლობა გვაქვს გვერდზე ოთახში ოდნავ მოშორებით დავტოვოთ სარკმელი, ღია, რომ მაინც იყოს ჰაერის ვენტილაცია, რომ არ დაგუგდეს ოთახში ზედმეტი ტენი. მეგობრებო, იქიდან გამომდინარე, რა ფართის არის თქვენი ოთახი, თქვენ შეგიძლიათ ეს ყველაფერი დარეგულიროთ, ან უფრო მეტი წყალი დადგათ, ან უფრო ნაკლები წყალი დადგათ და როგორც თქვი, ძალიან კარგი იქნება, თუ შეძლებთ და შეხსნით სადმე სარკმელს. მეგობრებო, ძალიან გვაინტერესებს თქვენი აზრი, როგორ ტოვებთ თქვენს მცენარეებს. გაგვიზიარეთ თქვენი გამოცდილება გინდა აქ ვიდეოს ქვეშ აღწერილობაში, გინდა Facebook გვერდებზე და გვერდების მისამართებს დავდებ ვიდეოს ქვეშ ლინკში და ასევე აუცილებლად ესტუმრეთ ჩვენს საიტს ყვავილები ჯი, იქაც ძალიან კარგად არის მოცემული ინფორმაცია ყვავილების მოვლის შესახებ და რაც მთავარია, არ დაგავიწყდეთ ამ არხის გამოწერა. თქვენგან გამოხმაურებას ველი, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ერთად ერთობლივი ძალისხმევით ჩვენ შეგვიძლია ეს სამყარო გავხადოთ უფრო ლამაზი.